Ciobin taru avi hot aise. Răsăți i survebdit ord greși nahot, răsăți i survebdit, că nu survilis asruleba, ehebab irad urtiertobas. Răsăți i survebdit, ai martla răsăți i survebdit, ehla, rarizes. Acțiun situația, că nu ceapic rebule pirovneba, e sa obreba, ia serios urtiertobas, e tavis megobars, și e tavis ahlopels. Ძალიან დარდობს რაღაცაზე. Რა მოხდა თქვენ შორის? Რა მოხდა? იკამათეთ? Ძალიან განცდებშია, მინდა გითხრათ. Მესამე პიროვნება ერევა ამ ურთიერთობაში და აფუჭებს ამ სიტუაციას. თქვენი პარტნიორი მოკლედ სამიანის მონეტები ღვთისშეწევნა ჩანს და ჩქარობ ეხლა. ღვთისშეწევნა ჩანს, ისევ ეს პიროვნება ჩანს, სერიოზული პიროვნება, შემდგარი პიროვნება. O, ის მესამე პიროვნება როგორც სუდად ჩანს და როგორც სუდად ამუღრებს წყალს თქვენ შორის. Ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ბიზნესმენია. Ნახეთ. Ძალიან კარგი რაღაცები ხდება მის ცხოვრებაში მატერიალური თვალსაზრისით, ფინანსური თვალსაზრისით, მაგრამ რა შეეხება პირად საკითხებს, აი რო იტყვიან, იცით რა არის. Მიაღწევთ თქვენსას, მაგრამ ძალიან ბევრი დაბრკოლებების ხარჯზე. Იქ ქალი გიშლით ხელს, იქ ვიღაცა გიშლით ხელს, მოკლედ არის რაღაცა დაბრკოლებები, მაგრამ თქვენ მაინც ერთად იქნებით. Თქვენი შეხვედრა ძალიან ძალიან დიდი სიყვარული, მე მგონი ხედავთ კიდევაც ამ არკანზე. რთული სიტუაცია, რთული ხაზი, გზა უნდა გაიაროთ მოკლედ თქვენ. Ну, ეს ბუნებრივიც არის, როცა დიდი სიყვარულია. Ბევრი ხელშემშლელი ფაქტორებიც არის. Ასე რომ ეს არ გაგიგვერდეთ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. Მომავალ შეხვედრამდე.